Hi, I'm Pat, and I'm a pretty little cat. Look at me, look at me. This is Chuck, and he's a funny little duck. Look at him, look at him. They are Bob and Alice, and they are little mice. Look at them, look at them. გამარჯობა. დღეს მეორე საფეხურს ვიწყებთ და წარმოგიდგენ პირველ გაკვეთილს. პირველი გაკვეთილი ეს არის ძალიან მარტივი, თქვენთვის ძალიან ცნობილი უკვე პირველი საფეხურიდან ნაცალსახელები. Და მოდით კიდევ ერთხელ გავიმეორებთ ეს ნაცალსახელები. Subject pronouns არის პირის ნაცალსახელები, object pronouns არის მიმართებითი ნაცალსახელები. Singular არის მხოლობითი რიცხვი და plural არის მრავლობითი რიცხვი. Singular I, me, you, shen, he, is. Მამრობითისთვის, she is. დედრობისთვის, it, is. საშუალო სქესისთვის. მრავლობითში იქნება წარმოდგენილი შემდეგნაირად. We, ჩვენ, you, თქვენ, they, ისინი. Object pronouns, me. მაგალითად, ავიღოთ შეხედვა. Look. Look at me. შემომხედე. Look at you. შეხედე შენს თავს. Look at him. შეხედე მას. Speeches, სავარაუდოდ. Look at her, შეხედე მას, გოგონას. Look at it, შეხედე მას, თქვენ კატას. Look at us, შემოგხედე ჩვენ. Look at you, შეხედეთ თქვენ თავს. Look at them, შეხედეთ მათ.